მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მისი წამყვანი ლუკას სტეფნაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ კონტრაცეპტივები, ვისაუბრებთ მის შესახებ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მისი გამოყენება და რამდენი სახის არსებობს ამ და სხვა კითხვებს. ჩვენს ეთერში უპასუხებს პროფესორ ჟორდანიასა და პროფესორ თომას ურძეს, რეპროდუქციული ინსტიტუტის ექიმი, რეზიდენტი, რეპროდუქტოლოგი ეკატერინე პირველია. მოგესალმებით ეკატერინე, მადლობა სკიდით გადაცემაში ჩართვის. გამარჯობა ნუკა, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ეკატერინე, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ და ავხსნათ ზოგადად, რას ნიშნავს და რა არის კონტრაცეპტივები? ზოგადად ძალიან მარტივად, კონტრა ნიშნავს წინააღმდეგ ლათინურად და ცეპტივები, ასე ვთქვათ, საღებული არის ფრანგული ენიდან, ჩასახვას ნიშნავს. ანუ ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებები არის და რა არის და როგორი არის, უკვე ვისაუბრებ შემდეგ კითხვებში. რომ ახსნათ, მაშინ რა სახის კონტრაცეპტივები არსებობს, რა გამოდის? კი ბატონო, ანუ ძირითადად როგორც ვიცით, არსებობს ჰორმონშემცველი და ჰორმონის არშემცველი კონტრაცეპტივები. მაგალითად, ჰორმონული კონტრაცეპტივები ძირითადად შედგება ხოლმე ქალური ჰორმონების, ეგრეთ წოდებული ესტროგენების და პროგესტინების უკვე სინთეზურად ან ხელოვნურად მიღებული ანალოგებისგან. მათ ძირითადი ჩასახვის საწინააღმდეგო მექანიზმი მდგომარეობს იმაში, რომ მოქმედებენ ოვულაციის დათრგუნვაზე და როდესაც არ ხდება უკვე კვარცხუჯრედის გადმოსვლა საშვილოსნოში, არ ხდება განაყოფიერება, ისინი ასევე ასქელებენ ლორწოვანს და ხელს უშლიან სპერმატოზოიდებს, ამითიც რომ შევიდნენ უკვე საშვილოსნოში და დაუკავშირდნენ კვარცხუჯრედს და მოხდეს განაყოფიერება. ასევე არსებობს, რა თქმა უნდა, არაჰორმონული კონტრაცეპტივები. მანამდე ვიტყვი, რომ ჰორმონული კონტრაცეპტივები ყველასთვის ცნობილი ძირითადად არის აბები, ანუ აბებშიც გვაქვს განსხვავებები, მაგასაც შეგვიძლია ვისაუბროთ. ძირითადად ყველაზე პოპულარული არის ხოლმე და ყველაზე მოქნილი აბები, რომელიც ერთი და იგივე რაოდენობით შეიცავს როგორც ესტროგენს, ასევე პროგესტინს. და რა თქმა უნდა, გვაქვს არაჰორმონული კონტრაცეპტივები, რომლებიც ასევე საკმაოდ პოპულარული არის ჩვენთან განსაკუთრებით. ესენი ძირითადად ადამიანები, ვისაც ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებების გამოყენება არ შეუძლიათ, რომლებიც ჰორმონებს შეიცავს, ან არ არიან ტოლერანტულები ჰორმონული კონტრაცეპტივების მიმართ, მათ უნიშნავთ ხოლმე განსაკუთრებით გამოვარჩევ კონდომს, რომელსაც პრეზერვატივსაც უწოდებენ. ასევე პრეზერვატივიც ფრანგული სიტყვა არის და ძირითადად ხოლ კონდომს ვიყენებთ და ჯერჯერობით ქართული შესატყვისი არ გვაქვს. და განსაკუთრებული არის იმით, რომ ერთადერთი კონტრაცეპტივი არის, რომელიც გვიცავს სქესობრივად გადამდები დაავადებებისგან. ასევე არსებობს ქირურგიული სტერილიზაციები, გადაუდებელი კონტრაცეპტივები და ასე შემდეგ. შეიძლება რომ ვისაუბროთ მერე უკვე შემდგომ თქვენ საკმაოდ კარგად აქვს ერთ, მაგრამ აი სხვაობებზე რომ ვისაუბროთ, რა სხვაობა ჰორმონალურ კონტრაცეპტივებსა და არაჰორმონალურ კონტრაცეპტივებს შორის უფრო დეტალურად რომ გითხრათ. ძირითადი სხვაობა, რაც უკვე თქვით, არის ის, რომ ჰორმონული კონტრაცეპტივები შეგვიძლია ჩავშალოთ სახეობების მიხედვით. დავიწყოთ, ანუ თქვით, რომ შეიცავენ ჰორმონებს, ანუ მათი ყველაზე ხშირად ასმონშა კითხვა, ანუ არის ხოლმე შექცევადობა, ანუ მათი ეფექტი არის თუ არის შექცევადი, ანუ მანამ სანამ ზოგადად ვიღებთ კონტრაცეპტივს, რომელიც თრგუნავს ოვულაციას, ან მოქმედებს ბარიერული მეთოდით, მაგალითად ეგრეთ წოდებული კონდომი, იქამდე ასე ვთქვათ დაცულები ვართ, თუმცა როგორც კი შევწყვეთ კონკრეტული კონტრაცეპტივის მიღებას, ხო, რა თქმა უნდა, შექცევადია მათი ეფექტიც და უშუალოდ ჩაულებრად შეიძლება დადგეს. კონკრეტულად რა შეეხება ახლა კომბინირებულ ორალურ კონტრაცეპტივებს, მათი ეფექტი რა თქმა უნდა შექცევადი არის.
ძირითადად ხო შეიცავს ჰორმონებს, არსებობს მონოფაზური და მულტიფაზური. მონოფაზური არის ის, რომელიც შეიცავს ერთი და იგივე დოზით ყოველდღიურად მისაღებ აბებში პროგესტინსაც და ესტროგენსაც, ასევე გვაქვს პროგესტინის შემცველი ცალკე. მნიშვნელოვანია უნდა აღნიშნოთ, რომ 100 ადამიანიდან რამდენი შეიძლება დაფეხმძიმდეს, ანუ ამისთვის ჩვენ ვიყენებთ ხოლმე ორი სახეობის ინდექსს, ერთი არის ეგრეთ წოდებული პერლის ინდექსი, რომელშიც გულისხმობთ კონტრაცეპტივის, ნებისმიერი კონტრაცეპტივის იდეალური გამოყენების შემთხვევაში ორსულობის რაოდენობას, რაც აბების შემთხვევაში 1%-ია ხოლმე, როცა თავის დროზე ვიღებთ, სწორად ვიღებთ, არ გამოვტოვებთ აბებს და ასე შემდეგ. ანუ გამოდის, რომ 100-დან 1 ადამიანი შეიძლება დაავრცელდეს, თუმცა თუ ჩვენ ანუ სხვანაირი სტატისტიკაც არსებობს, არა იდეალურად მოიხმარეთ კონკრეტული კონტრაცეპტივი, ამ შემთხვევაში 100-დან 7 ორსულობაც კი შეიძლება მივიღოთ. როგორც ვიცით, ანუ ყოველთვის ექიმთან როცა მივდივართ, ხდება ხოლმე ინფორმირებული თანხმობა. ანუ ექიმი გვაფრთხილებს, რა ასევე გვერდითი ეფექტები შეიძლება ქონდეს, ანუ დანიშნვის ჩვენებები რა არის და როგორ შეიძლება მოვირგოთ ინდივიდუალურად ყოველმა თითოეულმა ჩვენგანმა პაციენტმა თითოეული კონტრაცეპტივი. ასევე გვაქვს დასაკრავები, რომლებიც ასე ვთქვათ, დასაკრავი პაჩივით გვეკრობა და საქართველოში არც ისე პოპულარულია. ისინიც ისევე ეფექტურები არიან, როგორც აბები. ვაგინალური რგოლიც არსებობს, რომელიც ასევე ძალიან ეფექტურია, მაგალითად გამოყენებას მეთოდიკაში, თავსდება მაგალითად ვაგინაში 3 კვირის განმავლობაში და შემდეგ ვიღებთ. და რა თქმა უნდა, როდესაც ის არ გვაქვს, რა თქმა უნდა, მოთავსებული, ამის უნდა ვიცადეთ, რომ ამ დროის მანძილზე თავის გასაშველებით უნდა დავიცვათ. გვაქვს კონტრაცეპტივები, რომელიც ინექციით სახით კეთდება, მაგალითად დეპო მედროქსიპროგესტერონ აცეტატი, ანუ ის უფრო ხანგრძლივი მოქმედია, რა თქმა უნდა, შეგცევადია. თუ მაგალითად ყავს ქალბატონები, რომლებსაც ასე ვთქვათ, ვერ უნიშნავთ ესტროგენის შემცველ კონტრაცეპტივებს კონკრეტული მიზეზების გამო, რადგან თითოეული კონტრაცეფცია ინდივიდუალურად უნდა მოერგოს ინდივიდუალურ პაციენტს, ამიტომ და მას ავიწყდება ყოველდღიურად აბების მიღება, საკმაოდ კომფორტულია, ანუ მაგიტომაც ხდება პაციენტთან მისი რეპროდუქციული გეგმების გამოკითხვა, ასევე რა უფრო მოქნილი იქნება მის ეს ბარიერული კონტრაცეფცია, ყოველდღიურობის მიღება, ინექცია. თუ მაგალითად ჩვენთან ძალიან პოპულარული ეგრეთ წოდებული სპირალი, რომელიც ძალიან ეფექტური საშუალებაა ჩვენ საშვილოსნოში და საშუალებას ეძახით, რადგან შიგნით იდგმება. ძირთად არის ხოლმე სპილენძის შემცველი, რომელიც ანუ ჰორმონს არ შეიცავს, უბრალოდ სპილენძს შეიცავს და არის ჰორმონს შემცველი. ძირთადად 3-დან 5 წელიწადში ერთხელ შეიძლება გამოცვალოთ, ბრენდზე არის დამოკიდებული დამოწყობილობაზე. მოქმედება აქვს ხანგრძლივად, თუ ის კარგად არის მოთავსებული საშვილოსნოს გრუში და მაქსიმალურად არ იცვლის ხოლმე პოზიციას, ანუ დაახლოებით 100-დან 0.5%-ია იმის შანსი, რომ ორსულობა. დიახ. არაფერი უბრალოდ დიახ. კი ბატონო, ხო, ასევე გვაქვს იმპლანტები, რომელიც მინიატურული რაღაც პლასმასის ძალიან მცირე ზომის ნაჭერია და კანქვეში დგმება. ანუ მთავარია გავითვალისწინოთ ის, რომ რა არის ჩვენი პაციენტის როგორი ცხოვრების წესი გვაქვს, რა უფრო მოსხერხებელი იქნება ჩვენთვის, რამდენად ვაკმაყოფილებთ იმ კრიტერიუმებს, რომლითაც შეიძლება ჰორმონული ან არაჰორმონული კონტრაცეპტივი დავნიშნოთ. შეგვიძლია არაჰორმონული კონტრაცეპტივებიც ჩავშალოთ და მათ შორის ჩვენთან კიდევ ერთხელ ყველაზე პოპულარული კონდომია. თუმცა კონდომის გარდა ბევრი კონტრაცეფციული საშუალება არსებობს, არსებობს ქალის კონდომიც, არსებობს მამაკაცის, რომელიც ყველამ ვიცით, ანუ ესენი უფრო მეტად იაფია, რა თქმა უნდა. და ანუ შეუძლიათ, როგორც თქვით, გამოიყენოთ იმ ადამიანებში, იმ პაციენტებში, ვისთანაც ჰორმონების შემცველ კონტრაცეპტივებს ვერ დავნიშნავთ. ანუ ძირთადად რომ ჩამოთვალოთ, ესენია ბარიერული მეთოდები.
სპერმიციდები, რომლებიც სპერმატოზოიდებს აზიანებს და აქტის აქტამდე გამოიყენება და არის ასევე ქირურგიული სტერილიზაციაც, რომელიც ხვაწორის სოფლიოში ან ჩვენთან არც ისა, მაგრამ სოფლიოში ძალიან პოპულარულია მამაკაცების და ქალის, ან ქალების შემთხვევაში საქართველოში ხშირად კეთდება ხოლმე, რამდენიმე ორსულობის შემდეგ მშობიარობის პროცესშიც კი შეიძლება რომ გადავყვანოთ მილები და უკვე ამით ხელი შეუშალოთ კვარცხუჯრედის გადმოსვლას ოვულაციის დროს და განაყოფიერებას. ასევე პოპულარული არის ლაქტაციური ამენორეის მეთოდი, ან ზუდუთი კვების დროს, თუმცა უნდა ვიცოდეთ, რომ ამ შემთხვევაშიც მნიშვნელოვანია რეჟიმი, ის შეგცევადია, თუ არ გავაგრძელებ ზუდუთი კვებას, ასე ვთქვათ, ბავშვის დაბადებიდან დაახლოებით 6 თვე არის ყველაზე ეფექტური, ზუდუთი კვების თავისი კონკრეტული რეჟიმები გააჩნია. რა თქმა უნდა, წარუმატებლობის რამდენიმე გაცილებით მეტი აქვს, თუ ანუ ახალშობილი 6 თვეზე მეტია და უფრო დიდხანს ვიყენებთ და მაგალითად ან თავის რეჟიმში, როცა ვიყვებავთ, ანუ შეჭდა ხოლმე ზუთი კვება, რადგან ეს მექანიზმიც, ანუ ასე ვთქვათ, შინაგან ჰორმონულ მექანიზმზე მოქმედებს, რითიც ოვულაცია ასე ხდება. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან კაცრ კვების კაცრ განრიგს მოითხოვს და ხო არ გვიცავს ქესობრივად გადამდები დაავადებისგან. ასევე ყველაზე პოპულარული შეწყვეტილი აქტი, შეწყვეტილი კოიტუსი, რომლის შემთხვევაში მოდიან ხოლმე პაციენტები და გვეუბნებიან, რომ დავაშულდი ექიმო, რადგან რა თქმა უნდა სანამ მოხდება ეაკულატის გადმოღვრა იქა ამდენ შეიძლება სპერმატოზოიდები გამოყვეს უბრალოდ ურეთრაში და გადმოვიდეს და მოხვდეს საშოში და ამიტომაც არის რომ დაახლოებით 100-დან 22 ქალი ორსულდება ამ შეწყვეტილი აქტის მეთოდით, რომელიც ასევე ჩვენთან პოპულარულია. პოპულარულია ასევე კალენდარული მეთოდი, როდესაც მაგალითად ძირითადი მექანიზმი აქ არის აქტის არ ქონა ოვულაციის დროს და ანუ სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვა ქალბატონები მიმართავენ ხოლმე ასე ვთქვათ კალენდრის მიხედვით ამ ოვულაციის გამოთვლას, თუმცა აქაც არსებობს თავისი წესები, აქაც 100-დან 24 ორსულობა შეიძლება მივიღოთ, რადგან ოვულაცია ესეთი რამ ყოველთვის შეიძლება არ დაგვემორჩილოს და არ მოხდეს მაინდამაინც ესეთ ციკლის განსაზღვრულ დღეებში და ყოველთვის შუა პერიოდში. ასევე ვიცით ცერვიკალური ლორწოს მეთოდი, რომელიც ასახავს თავის თავში ძირითადად საშულოსნო სკელის ლორწოს დაკვირვებას, ან ჩვენ შეგვიძლია ზაურთით შორის მოვაქციოთ და დავაკვირდეთ კონსისტენციას, ძირითადად მისი ფერი კონსისტენცია სისქეი ცვლება ხოლმე ჰორმონული ცვლილებების ფონზე ადამიანებში, რომელიც ბუნებრივად მიმდინარეობს და ის შეიძლება ოვულაციის დროს უფრო გამჭვირვალე სკელი იყოს კვერცხის ცილასავით და ქალები მაგითაც ასე ვთქვათ ზოგჯერ ხვდებიან, რომ აი ახლა ოვულაცია გვაქვს და შეგვიძლია დავფეხმძიმდეთ. ვაგინაში დუშზე გამოყენებაზე მონაცემები არ გვაქვს, ან ზოგადად აქტის შემდგომ ხშირად გამოიყენებენ და ამაზე ერთ რამეს ვიტყვი, რომ ზოგადად ვაგინა არის და საშოუ ვიდეო თვით რეცხვადი ორგანო და ანუ ჰიგიენის კუთხითაც მას ბუნებრივი პეაში აქვს ბუნებრივი ბაქტერიები, ბუნებრივი დაცვა და არ უყვარს ზოგადად ქვემოდან ზემოთ შიგნით რაიმე საშუალებებით მას ზემოქმედება, რადგან ამით ბაქტერიებსაც შევიტანთ და არავის არ დაუდასტურებია, რომ ეს გვიცავს ორსულობისგან და ორსულებისგან, რადგან ასევე სპერმატოზოიდებიც პირიქით შეიძლება ქვემოდან შიგნით ჩავიდნენ. სპილენძის სპირალი შედის, რა თქმა უნდა, არაჰორმონულ საშუალებებში. ანუ ჩასმის პროცედურა ხორციელდება ექიმთან, აუცილებლად უნდა იყოს გამორიცხული სხვადასხვა ინფექციური დაავადებები და რა თქმა უნდა სქესობრივად გადამდები დაავადებისგან არ გუცავს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ანუ კიდევ დავამატებ, რომ საქართველოში ესაც ძალიან პოპულარულია, 100-დან დაახლოებით უხეშად 1 ორსულობა გვაქვს ხოლმე სტატისტიკურად დაუცველი სქესობრივი კონტაქტის დროს, როცა სპილენძის სპირალს ტესტ ფორმის არის და გამოვიყენებთ.
და ხო, ანუ ის ძალიან ძალიან პოპულარულია კიდევ ერთხელ, რადგან ასე ვთქვათ, ქალბატონებს არ უწევთ ხოლმე ყოველდღე აბების მიღება, ყოველდღე დაუშვათ ვაგინალური რგოლის სამკვირაში ერთხელ ამოღება ჩესმა. არის დიაფრაგმა მაგალითად და დიაფრაგმაც თავდაპირველად მოითხოვს, რომ ექიმთან მივიდეთ და ზომა მოგვარგოს და არც ისე ეფექტურია. აქაც 12 ორსულობა გვაქვს 10-დან სტატისტიკურად. და გააჩნიან, ვის უნიშნავთ, არის თუ არა ქალი ნამშობიერები და ასე შემდეგ. ასევე არის კონდომი, რომელიც ვიცით და 18 ორსულობა არის საშუალოდ 100-დან. აქაც მიღებული და რა თქმა უნდა, უნდა აღნიშნოთ კიდევ რომ ინფექციებისგან გვიცავს. ან მოგვითხრათ 100% არის რომელიმე თქვათ, რომელიც შეიძლება ისაბეს არასასწრული ორსულობისგან. სამწუხაროდ, სამწუხაროდ ნუკა ეგეთი კონტრაცეფცია არ არსებობს ჯერჯერობით. ყველაზე მაღალ ეფექტური მაინც სპირალები და აბებია. კონდომთან ერთად გასაბრუნებლად გადამდები დაავადების განადგან გვიცავს, მაგრამ ხო, როგორც ექიმები ვამბობთ, სექსისგან თავის შეკავება ყველაზე ეფექტური კონტრაცეფცია, აბსტინენცია იგივეს გასაბრუნებლად კონტაქტისგან, თუმცა ხო, რა თქმა უნდა, ცხოვრება თავის გამოწვევებთან ერთად მოითხოვს და ამიტომაც არის რომ ეს რუტინული ვიზიტები ექიმებთან, ანუ სხვადასხვა ასაკის ქალბატონებში მნიშვნელოვანია კონტრაცეფციის კუთხითაც, რადგან მათ გაცილებით უმარტივდება შემდეგ ორსულობის დაგეგმაც, მათ კარიერაზე ცხოვრებაზე მორგებულია და ოჯახის დაგეგმის გაიდლაინები და პროტოკოლები, რომელიც შემუშავებული არის მრავალი საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, ძალიან გვეხმარება ამ მხრივაც ინდივიდუალურად კონტრაცეფციის შერჩევის საკითხებში, რომელიც მნიშვნელოვანია. თუმცა, ანუ ქალებს უნდა განუმარტოთ ხოლმე, როდესაც თითოეულ კონტრაცეფციას უხსენებთ და ვურჩევთ, ანუ საერთო გადაწყვეტილების მიღება ხდება და საბოლოო გადაწყვეტილება არის პაციენტზე, რადგან ჩვენ ვეუბნებით მაგალითად ყველა გვერდით აფექტს, რაც შეიძლება მოყვეს, მაგალითად სპერმიციდები, რომელიც არის, ასე ვთქვათ, შეფუთვაში, ანუ ესე კრემის კონსისტენცია აქვს, მათი გვერდით ეფექტი შეიძლება იყოს, რომ გააღიზიანოს საშიშლო რწოვანი და არ დაგვიცავს ქესობრივად გადამდები დაავადებებისგან და რა თქმა უნდა არც ეფექტურია და ორსულობები 100-დან 28 არის ამ შემთხვევაში. დავამატებ ქირურგიულ სტერილიზაციას იმას, რომ ვაზექტომია გვაქვს მამაკაცებში და ეს არის მუდმივი კონტრაცეფცია. რა თქმა უნდა, აქაც არ გვიცავს ქესობრივად გადამდები დაავადებებისგან და სამ თვეში ერთხელ, რადგან ხდება სპერმატოზოიდების დაახლოებით წარმოქმნა, სამ თვეში ამ ვაზექტომიიდან აუცილებლად უნდა გაკეთდეს ისე სპერმატოზოიდების ანალიზი, რათა დავწმუნდეთ, რომ განუდა სპერმატოზოიდების რაოდენობა და ქალის სტერილიზაცია, რომელიც ესე ვთქვათ, ერთ-ერთი კიდევ ყველაზე ეფექტური მეთოდია, თუმცა მედიცინაში 100% ენერაფერია და აქაც ქონია ეგეთ შემთხვევები, როდესაც ქალის სტერილიზაციის სხვადასხვა მეთოდის დროს მაინც გადაკვანძულ, გადაკვეთილ, კლიპირებულ მილების შემთხვევაში მაინც დამდგარა ორსულობა, თუმცა 0.5%-ია ამის ალბათობა. ისიც მუდმივია, რა თქმა უნდა, და ხო, ან მარტივია, ან თუმცა აქაც არ გვიცავს ქესობრივად გადამდები დაავადების. გასაგებია, თქვენ საუბრობთ ხა არასასურველი ორსულობაზე, მაგრამ გარდა არასასურველი ორსულობისა, ანუ ვისგან კიდევ ერთხელ განმარტოთ, ანუ ვისგან იცავს კონტრაცეპტები ქალებს, იყო აქ სქესობრივი გზებით გადამდები დაავადებები და მისგან როგორ შეიძლება კიდევ დავიცვათ თავი, ამაზეც რომ ვისაუბროთ. სიამოვნებით, მადლობა ამ შეკითხვისთვის, რადგან სოფიაში უფრო და უფრო ძლიერდება ადამიანის პაპილომავირუსის ვაქცინაციის თემები, გოგონებში ძალიან აქტუალურია, რადგან ჩვენთან საკმაოდ არის ეს სტატისტიკა საშულოსნოს ყელის კიბოსიმსივნის და უნდა აღნიშნოთ, რომ ასე ვთქვათ, ნელ-ნელა უფრო მეტად გვაქვს საშუალება პაპილომავირუსის ვაქცინაციის საქართველოში.
9 წლიდან ხდება ამის ასე ვთქვათ განხორციელება. ანუ ის არ არის რა თქმა უნდა 100%-იანი როგორც ნებისმიერი ვაქცინა, თუმცა მაქსიმალურად გვიცავს რომ დავინფიცირდეთ კონკრეტული შტამებით, რომელიც ასევე კიბოს გამომწვევი არის მამაკაცებში და ქალებშიც 12-დან 13-14 წლამდე ხდება ხოლმე. ან პაპილომავირუს ვაქცინაცია არ არის კონტრაცეფცია, თუმცა სანამ სქესობრივ ცხოვრებას დავიწყებ, თუმცა მე შეგვილია ამით ვაქცინაცია, საკმაოდ კარგი პრევენცია პაპილომავირუსის, რომ თავიდან ავიდოთ საშლოს და სკელის სიმსივნეები მაგალითისთვის. ასევე ერთადერთი კონტრაცეპტივი კიდევ ერთხელ ბარიერული, რომელიც გვიცავს არის პრეზერვატივი, იგივე კონდომი, და დანარჩენი სამწუხაროდ არც ერთი კონტრაცეპტივი არ არის ისეთი, რომელიც გვიცავს და რა თქმა უნდა ყველას მოუწოდა, ვისაც მუდმივი პარტნიორი ყავს მეუღლე მაგალითისთვის, რომ მათ ან საკმაოდ კარგია პროფილაქტიკურად სანამ დაიწყებენ სქესობრივ ცხოვრებას, გაიარონ კონსულტაცია, გამკვლევები, თვამის საჭიროება და ეს კიდევ უფრო მეტად გვიცავს ხოლმე შემდგომ სქესობრივად გადამდები ინფექციებისგან და მისი გართულებებისგან. გასაგებია. აი, რა შეეხება ვიზიტს ექიმთან, განსაკუთრებით ჭირთ ქალებს, განსაკუთრებით გინეკოლოგთან მისვლა და მით უმეტეს აღნიშნულ საკითხზე საუბარი, აი, რამდენად მისაღები არის, ხშირად თვითონ იღებენ გადაწყვეტილებას, ასე ვთქვათ, რა გზებს მიმართონ თავის დასაცავად, თუნდაც აბები, აი, ეს რამდენად მისაღებია, რომ თვითონ გადაწყვეტონ პაციენტებმა, თვითონ მიიღონ, რამდენად რეკომენდირებულა და თუ არ არის ამ შემთხვევაში რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს, აბი იქნება თუ სხვა სახის დამცავ საშუალებას გულისხმობ? ძირითადად არაჰორმონული კონტრაცეპტივების უმრავლესობა, რომელიც ექიმის გარეშე ინიშნება მაგალითად როგორც არის პრეზერვატივი, მარტივი ყველაზე, ამ შემთხვევაში ერთადერთი გართულება, რაც შეიძლება მოხდეს, არის ლატექსზე ალერგია. საკმაოდ საინტერესო ამ ინფორმაციის ცოდნა, იმიტომ რომ არსებობს და ყავს ესეთ პაციენტები, ვისაც აქვს ალერგია ლატექსზე, ქალსაც და მამაკაცსაც და ესეთი ასე ვთქვათ, ხიარული შემთხვევებია ხოლმე ესეთი. თუმცა რა თქმა უნდა არ არის უკვე რეკომენდებული ჩვენ რომ დავინიშნოთ ჰორმონული მით უმეტეს კონტრაცეპტივები, რადგან მათი გვერდითი, ანუ პირველ რიგში არსებობს წინააღმდეგ ჩვენებები, ვისთან არ უნდა დავინიშნოთ ესეთი პრეპარატები, ესტროგენ პროგესტინის კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივები, მაგალითად 25 წელს ზემოთ შეიძლება არ იყოს რეკომენდებული მწევლებში, შეიძლება არ იყოს რეკომენდებული, თუმცა ანუ ჭარბწონიან ადამიანებში ყველაფერს ნიშნავთ და ესეთ მითია რომ არ უნდა დავნიშნოთ. ასევე ცნობილი ფაქტი ის, რომ შეიძლება ანუ სისხლის შადედების პრობლემებიც გამოიწვიოს ესტროგენის შემცველმა კონტრაცეპტივებმა, აქაც უკვე უნდა ქონდეს პაციენტზე ინფორმაცია, გვაქვს თუ არა რისკები, ქონდა თუ არა ამის ისტორია, ან გამოვიკვლიოთ, ან დავაკვირდეთ, გვაქვს თუ არა საშუალება, რომ ესეთ კონტრაცეპტივები დავნიშნოთ, იმიტომ რომ ამ ყველაფერმა შეიძლება გართულებებამდეც კი მივიყვანოს და არავის არ ურჩევ, რომ ექიმთან, ასე ვთქვათ, კონსულტაციის რეკომენდაციის, რადგან ჩვენ როდესაც მაგალითად ნიშნავთ ჩვენი გუნდი კონტრაცეპტივებს, იქ სხვადასხვა პირველ რიგში გამოვკითხავთ დეტალურად, პლუს რა გეგმები აქვს, რა უფრო კომფორტული იქნება, რა დაავადებები გადაუტანია, რა საკობრივ კატეგორიაშია და ასე შემდეგ და უამრავი ეს თქო დიდხნიანი კვლევები, პლუს დამატებით იქ შეიძლება ღვიძლის ფუნქციებიც გავაკონტროლოთ და ასე შემდეგ. ამიტომ არის რთული, ასე თქო, ჩარჩოში მოქცევა, რადგან როგორც ამერიკელები ამობენ, ტეილორ მეიდ უნდა იყოს, ანუ რაღაც შეკერილი უნდა იყოს კულტურის მიერ, რომელიც იქნება ექიმი ინდივიდუალურად პაციენტზე მორგებული კონტრაცეპტივები. ერთი აქტუალური თემა არის ეს, ზოგადად საზოგადოებაშია, ეკატერინე, ანუ მითია თუ რეალობა, მინდა გითხოთ, რომ კონტრაცეპტივები გავლენას შეიძლება ახდენდეს ნაყოფიერებაზე, ჩვილოსნობაზე, ამასთან დაკავშირებით ეს რამდენად შეესაბამება სიმართლეს? სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში რატომღაც არის ჰორმონოფობია.
მაგით დავიწყებ, რომ ჰორმონები არის ცუდი, რაღაც დამაზიანებელი, ანუ რაღაც მითები არის გავრცელებული. რეალურად ის, რაც კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტული დოზით კონკრეტული პაციენტებთან მაგალითად ანუ რისკების დასარგებლის საწონ-დაწონვით სასარგებლოა, ანუ ვერანაირ იქნება დამაზიანებელი და ასევე პირიქით, ანუ თუ ადამიანი, რომელსაც ვერ დაუნიშნავ მე ჰორმონშემცველ კონტრაცეპტივს, ანუ რა თქმა უნდა მისთვის ეს ხება საზიანო, ამიტომ ეს ცალსახარი ეს აზრი და რა თქმა უნდა მითი არის, რომ ანუ კონტრაცეპტივები მოქმედებს შვილოსნობაზე, მშობიარობებზე, ორსულების რაოდენობაზე. აქ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ არსებობს ხანგრძლივ პერსპექტივაში მოქმედი დიდი ხნის მანძილზე ეფექტი, რომელსაც აქვს, ანუ ჩასახვის საწინააღმდეგო, რომელიც არის შექცევადი და ასევე შეუქცევადები, ანუ ქირურგიული სტერილიზაცია, რომელიც ახსენეთ. და ხო, ანუ მარტივი პასუხი ამაზე ის არის, რომ ისინი თგუნავენ ძირითადად მაგალითად ჰორმონშემცველი კონტრაცეპტივები აბები ოვულაციას. ოვულაციის გარდა ასევე ხდება საშუალოსნო სქელის ლორწოს გასქელება, რომელიც ანუ მეორე სპრივ სპერმის მასკოთ მოგზაურობას უშლის ხელს და განაყოფიერებას კვარცხუჯრედის. თუმცა კვარცხუჯრედის გადმოსვლაც არ ხდება და როცა ეს პროცესი წყდება, ანუ აღარ იღებ კონტრაცეპტივს, ჩაოლებრად აღდგება ოვულაციაც, ანუ კვარცხუჯრედის პერიოდის და რაღაც დღეებში გადმოსვლა, რომლის დანაყოფიერებაც ასევე შესაძლებელია და ის არც ხარისხი ფუჭებს, არც ასე ვთქვათ, უარყოფითად არ მოქმედებს ნუკა ამ ფაქტორებს. ანუ არა არის მოკლე პასუხი. გასაგებია. კიდევ ერთი აქტუალური საკითხია ფალებში, განსაკუთრებით ორსულების დასრულების შემდგომ, ანუ როდის არის რეკომენდებული ექიმები როდის გასცენ რეკომენდაციას უკვე რომ გამოიყენონ კონტრაცეპტები ორსულების შემდგომ, რა პერიოდიდან არის ზოგადად შესაძლებელია თუ არა და როგორ ხდება ზოგადად მისი დანიშნა. თუნდაც პეტიდი ორსულების შემდეგ, თუნდაც ბავშვის გაჩენის შემდეგ, უკვე როდიდან შეიძლება რომ გამოიყენონ. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. მართლა ძალიან კარგი შეკითხვა, იმიტომ რომ ხშირად ეს არის ხოლმე განხილვის საგანი. შეწყვეტილ მაგალითად ორსულობებს რაც შეეხება, ძირითადად სტატისტიკა ის გვაქვს, რომ თვითონ 60% ესეთი ადამიანები სამწუხაროდ რაღაც პერიოდი არსულობთ განხილვას საერთოდ კონტრაცეპტივის საკითხის. თუმცა აქაც არის ის, რომ ჩვენ რა თქმა უნდა უნდა უთხრათ და რომ ჩვეულებრივად შეუძლია რომ აბორტის შემდეგ მეორე დღესვე დაიწყოს კონტრაცეპტივები, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური ერთეული გამონაკლისები არსებობს. რაც შეეხება მშობიარობის შემდეგ ყველაზე პოპულარული კონტრაცეპტივი არის პროგესტინის შემცველი, რომელიც მეორე დღიდანვე შეიძლება დაიწყოს. ნუ თუ მაგალითად ვიმშობიარეთ და მშობიარობის შემდეგ საშვილოსნოში, რომელიც ჯერ კიდევ რომელსაც ფორმა არ დაბუნებია, ჩავსოთ სპირალს, რა თქმა უნდა, მისი გარეთ გამოვარდნის ალბათობა ძალიან დიდია და უნდა ავარჩიოთ ინდივიდუალურად. ორსულებს ურჩევდი, რომ ორსულობის შემდგომ, ორსულობის პროცესში ან დაორსულებამდე გაიარონ ეს საკითხიც ექიმთან ინდივიდუალურად. და რა თქმა უნდა, ორსულობისდან დაახლოებით რამდენიმე კვირაში, 2-3 კვირაში ჩაგვილია დავიწყოთ კონტრაცეპტივები, რომ თავიდან ავირიდოთ დაუგეგმავი ორსულობა, რადგან როგორც სოფლიოს ასე ვთქვათ, ექიმები, კორიფები გვირჩევენ, რომ უმჯობესი არის ორსულობიდან ორსულობამდე ორგანიზმისთვის 18 კვირა იყოს შვალეთი. რაც შეეხება ძუძუთი კვებას, აქაც არის ხოლმე შეკითხვები, ნუკა ძუძუთი კვების დროს, ანუ კონტრაცეპტივების დიდი ასე ვთქვათ უმრავლესობა არ გადადის რძეში და გვაქვს ისეთი კონტრაცეპტივები, რომელსაც დავნიშნავთ და ანუ შვილებსაც არ ექნებათ გავლენა. და ნუ აქ ჩავამეტოთ ის, რომ ეს ლაქტაციური ან ძუძუთი კვების ამენორეის მეთოდი, რომელიც ოვულაციას თრგუნავს, დაახლოებით 6 თვის მანძილზე შეიძლება გამოიყენოთ, თუმცა ნაკლებ ეფექტური არის და ჯობს, რომ სხვა ტიპის კონტრაცეპტივი დავნიშნათ. და ხო, პროგესტინის შემცველი კონტრაცეპტივი თქვით, რომ რაღაცა შეგვიძლია გამოვიყენოთ. უბრალოდ მნიშვნელოვანია, რომ ყოველ დღე მივიღოთ მაგალითად პროგესტინის შემცველები ერთ და იგივე დროს. და თუ გამოვტოვებთ მაგალითად 3 საათზე, უფრო მაგალითად ყოველ დღე უნდა მივიღოთ 9-ზე დილითან საღამოს, და თუ 3 საათი გადავაცილე, უნდა ვიცოდე, რომ რაღაც დამატებითი მეთოდი გამოვიყენო, რადგან
შემდგომი აბები უკვე შემდგომ დღეს მიწევს და ანუ აქაც შეიძლება უკვე გაჩნდეს სამის ალბათობა, ამიტომაც არის რომ თითოეულ კონტრაცეპტივში უხსნით რამდენი ხანი იმოქმედებს, რომ ზუსტად უნდა მიიღოს თავის დროზე, ყოველ დღეს დაგვა დროს, მაგალითად სხვა აბები და ასე შემდეგ. ხო, აქაც თქვით რომ აბორტის შემდეგ დაალმატებ კიდევ ერთხელ შესაძლებელი არის კონტრაცეპტების დანიშნვა ეგრევე. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის, ასე თქვა ამომწურავ პასუხებს. საკმაოდ რთული თემაა, მაგრამ გამომდინარე უნდა შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა და ბოლო კითხვები და დაგისვათ ეკატერინე, ანუ კიდევ ერთხელ რჩევებს და ასე თქვა რეკომენდაციებს ვისცემთ ჩვენს ბენეს, რომ ვისაუბროთ კონტრაცეპტივების მნიშვნელობაზე, ასევე რომ გითხრათ მის დადებითი და ყველაფერს აქვს უარყოფითი მხარე, ასე თქვა რა გარკვევები შეიძლება გამოიწვიოს მის უარყოფით მხარეებზეც და ამით შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი ეთერში. კი ბატონო, ანუ ზოგადად დადებითი მხარეები მაგალითად კონდომით კიდევ ერთხელ დავიწყოთ, რომ გასაუბრებთ გადამდები დაავადებებისგან გვიცავს და ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, თვითონ ასე ვთქვათ, ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებები სხვადასხვა ჰორმონშემცველი გვიცავს, ანუ რეგულარულ პერიოდებს განაპირობებს, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ქალის ჯანმრთელობისთვის. გვეხმარება, ანუ აი ციკლის მენსტრუაციის დროს, ასე ვთქვათ, ტკივილის შემცირებაში, სპაზმების შემცირებაში, ანუ პრედმენსტრუალურ სინდრომს, რომელიც ასევე ცალკე თემა არის, ერთად ქალებს გვაწუხებს ხოლმე მენსტრუაციის დაწყებამდე, ამ ხასიათის ცვლილებებს, შეშუპებას, მოლიმინას სიმპტომების, ასე ვთქვათ, ალაგებაში და უფრო მსუბუქად ციკლის ციკლამდე პერიოდის გავლაში. ანუ ასევე შეიძლება თავიდან აგვარიდოს ანემიაც კი, ანუ რკინის დეფიციტი, რომელიც ძირთადად სხვადასხვა ციკლის დარღვევებით დიდი რაოდენობის სისხლდენებმა შეიძლება მოქცეს, რადგან ასეთ დროს შემცირდება სისხლდენებით, სისხლის რაოდენობა, მენსტრუაციის დღეების რაოდენობა, რაც უფრო კომფორტულია ხოლმე. ასევე გვიცავს, ანუ ასევე გვიმსუბუქებს ენდომეტრიოზის სიმპტომებს, მაგალითად იმ ტკივილს და ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება ახდეს თუნდაც ოვარიულ ცისტებსაც, ეგრეთ წოდებულ კისტებს. ასევე ჰორმონშემცველი კონტრაცეპტივების რაღაც ნაწილი აკნესგანაც კი მკურნალობს და გვეხმარება, რომ გამონაყარი აგვილაქდეს და სახე, ასე ვთქვათ, გადაგვისუფთავდეს. შეიძლება ასევე პოლიცისტური საკვარცხის სინდრომის დროს ძალიან ეხმარება ხოლმე ქალებს, რომელიც ქრონიკული დაავადება, სხვადასხვა სიმსივნეების რისკსაც კი ამცირებს, მაგალითად ენდომეტრიუმის პატრავად. და რა შეეხება უარყოფით მხარეებს, ანუ ძალიან ბევრი უარყოფითი მხარეებია, ანუ კა როგორც ჰორმონულში, ასევე არაჰორმონულში. არაჰორმონულით რომ დავიწყოთ, შეიძლება მაგალითად სპირალის ჩადგმის დროს, ან რაღაც ან ძალიან იშვიათი ესეთ შემთხვევა, მაგრამ რაღაც საშულოსნოს კედელიც კი დავაზიანოთ და გავხრიტოთ. ანუ შესაძლებელია ასევე სხვადასხვა თრომბოემბოლიები განვითარდეს, რაც ძალიან მცირე პროცენტში ხდება. ანუ აქაც უკვე წინასწარ ხდება შერჩევა და წინასწარ თუ გვაქვს რისკები, რა თქმა უნდა, ესეთი ესტროგენ შემცველები არ უნდა დავნიშნათ. ლატექსზე ალერგია ვახსენეთ ქალის და მამაკაცის კონდომის შემთხვევაში. ნუ კიდევ შეიძლება რომ გავაღიზიანოთ საშოსლორწოვანი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ასევე შეიძლება იყოს სხვადასხვა მენსტრუაციების შორის სისხლდენების, ანუ შეგუება რაღაც გარკვეულ კონტრაცეპტივებს. ძირთად ეს არის და ეს, მაგრამ საერთო ჯამში შევაჯამთ იმით, რომ ნუკა თუ კონტრაცეპტივი არის შერჩეული ინდივიდუალურად შეკერილი და მორგებული ქალის ორგანიზმზე, ამ შემთხვევაში ძირთად მინიმიზირებულია ხოლმე ის გართულებები, რაც შეიძლება გამოიწვიოს. უნდა ავწანოთ რისკი და დიახ, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურ შემთხვევაში უნდა ავწანოთ რისკი და ის სარგებელი, რომელიც გვაქვს. სარგებელი უნდა აღემატებოდეს რისკებს. თუმცა ჩვენ უფლება არ გვაქვს ყველა წამალს, ყველა ფერს, რაც მედიცინაში გამოიყენება, აქვს გვერდითი მოვლენები და თუ გავიმახსოვროთ, რომ გვერდითი მოვლენები არ აქვს და არ გვიწერია, ანუ ესე იგი ამ წამალზე და ამ მაგალითად კონტრაცეპტივზე კვლევები არ არსებობს და აი არ უნდა ვენდოთ ესეთ რაღაცას,
და მაგიტომაც ხდება ხოლმე წინასწარ ამ რისკების შესახებაც ინფორმირება, რადგან ან საქმის კურსში იყოს ადამიანი პაციენტი და მან თვითონ ინდივიდუალურად საბოლოო გადაწყვეტილება მიიღოს იმ მისთვის ძალიან კომფორტულ და სასარგებლო კონტრაცეპტივზე, რომელიც მას ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებასა და სხვადასხვა გეგმების შედგენაში დაეხმარება. გასაგები. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ეკატერინე, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხზე რომ ჩაგვესწრეთ, გვესაუბრეთ და რჩევები მოგვაწოდეთ. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ კონტრაცეპტივები, მის შესახებ საუბრობდი, თუ რა სახის არსებობს, როგორ ხდება მისი გამოყენება და რამდენად მნიშვნელოვანია ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში პასუხობდა პროფესორ ჟორდანიას და პროფესორ ხომასურძეს, რეპროდუქციული ინსტიტუტის ექიმი, რეზიდენტი, რეპროდუქტოლოგი ეკატერინე კვირკველია. მადლობა ეკატერინე, დაგემშვიდობებით. მადლობა ნუკა, დაგემშვიდობებით და ჯანმრთელობას გისურვებთ.